დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და მარიამ ლომთათიძე ჩაგვერთვება ახლა ერთულონების დარბაზიდან. მარიამ, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი ჩართვა ალბათ განსაკუთრებით მოეწონება და დაინტერესებთ მანდილოსნებს. დღეს სტუმრად ყავს ქართული ბრენდის მარიგოლდის წარმომადგენლები. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, დილამშვიდობის. მე წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს მარიგოლდის დამაარსებელი ქალბატონი თამარ ნადირაძე, პიარ მენეჯერი თია გუნთაიშვილი, მარიკო ებრალიძე უკვე განსხვავებულ ამბლუაში და თაკო ცქვიტინიძე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. თამარ, როგორც ვიცი, მარიგოლდის ძირითადი ხაზია საქორწინო და სადღესასწაულო კაპები. ამას დაემატა ახლა ახალი ხაზი, ქართული აქსესუარები, კერძოდ კი ყაბალახები. აი, ჩვენ ყველანი ვართ წარმოდგენილი ამ შვენიერ აქსესუარებში, ძალიან ლამაზია და ძალიან განსხვავებული. აი, საინტერესოა, რატომ მაინდამაინც ყაბალახები და რა თანამედროვე ელემენტები შეიტანეთ ამ აქსესუარში? ვიცით რა არის, ჩვენ საერთოდ შემოვიტანეთ გათანამედროვებული ქართული სამოსი, ოღონ მარიგოლდისეული ხედვით გათანამედროვებული შტრიხები და რაღაც აი ეს განსაკუთრებით უცხოელებსაც ძალიან მოწონთ, რა თქმა უნდა, ჯერ ქართველებზე ვფიქრობთ, უცხოელებსაც და გადავწყვიტეთ, რომ შემოგვეტანა ეს ხაზი გათანამედროვებული ელემენტებით. აი, თქვენ უყურებთ ხომ, იგი არის ქართული, არავის არ ჭირდება იმის ახსნა, რომ ეს ქართული ელემენტებით არის, მაგრამ მასში შეტანილია ის რკინის ელემენტები, ცეფები, რომელიც ახლა ძალიან არის მოდაში, ძალიან შემოვიდა და ესე გადავწყვიტეთ. თან არის ქართული, თან ისიც რა არის, აი არის სამოსი, რომელიც გაცვია, კაბა ჩვეულებრივი, მაგრამ იგი უკვე გეცვათ, ხო, გინდათ რაღაცა სიახლე შეიტანოთ. ძალიან კარგია, იცმევთ მას და ყოველთვის შეგიძლიათ ახალ-ახალი მით წარმოაჩინოთ თქვენი სამოსი. და რაღაც ქართულიც არის, რაც ყველაზე მეტად გვიხარია და ასევე გადაწყვეტილი გვაქვს ძალიან მალე უკვე ბეწვის საზამთრო ელემენტ, ანუ ბეწვით შევიტანეთ იმ ქართული ბონური ჯვრები და ქართული ელემენტებით გაჯერებული და აი როდესაც უცხოეთშიდაც გაგვაქვს და ჩვენ უკვე სამი ქვეყანა მოვიარეთ, ამერიკის შეერთებული შტატები, საბერძნეთი და ისრაელში გახდით ამ ბოლოს, ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ამ ქართულმა თემატიკამ და ვცდილობთ რომ ქართული გავიტანოთ. აი, საქართველოში რამდენად მოთხოვნადია, რამდენად ხშირად გიკვეთავენ სამსამს? იცით რა არის, საქართველოშიდაც მოთხოვნადია, ძალიან მოწონდა რომ მოეწონათ, აი მომხმარებლებიდან გამომდინარე, ამაზე ალბათ უფრო გოგონები უფრო ისაუბრებენ, რამდენად მოწონთ ეს ყველაფერი. აი, მიტომ წამოვიდა, ჩვენ ყოველთვის უსმენთ მომხმარებელს, ანუ რა საუბრობს მომხმარებელი, რა მოსწონთ და აი აქეთან გამომდინარე ვაკეთებთ იმას, რაც საზოგადოებისთვის მისაღები და სასურველია. მარიკო, აი რამდენად კომფორტულად გრძნობ თავს? რამდენად შენი სტილია და აი ყოველდღიურად რამდენად შეგიძლია თქვა შეიმოსოს? პირველ რიგში ის არის, რომ ვიზუალურად მე მგონი არ გამოიყურება ცუდად ეს ყველაფერი ტანის ამოსი, თანამ თანამედროვე ასე ვთქვათ რეალობაში ეს ყველაფერი ძალიან კარგად ყურებადია ნორმალურად. აქედან გამომდინარე, რადგანაც ყურებადია ძალიან კარგად, კარგი, ეს არის კომფორტული პირველ რიგში, იმიტომ რომ არის რაღაცა ტანსაცმელი, შეიძლება კარგი ყურებადი იყოს, მაგრამ კომფორტულად ვერ გრძნობდა თავს, დიახ, და აქედან გამომდინარე ეს ყველაფერი ერთმანეთში რაღაცა ძალიან კარგად არის შეხამებული, შეთავსებული და ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამ იდეისთვის, ქალბატონ თამარს, ის ადამიანები, ვინც კიდე არ ჩანან იმ ყველაფრის უკან, კადრის უკან, ასე ვთქვათ, იმ ადამიანებს, რომლებიც აი ესე გვერდში უდგანან ქალბატონ თამარს და ეხმარებიან აბსოლუტურად ყველანაირ იდეის განხორციელებაში და მე მგონი გამართლა ამ იდეამაც. ძალიან ლამაზად გამ ჩვენ ისრაელში, როდესაც გახდით, დიახ, ჩვენება იყო, ეს იყო ინსტალაციური მრავალჟამიერით გაიხსნა და მინდა აღვნიშნო, რომ აი ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა, არიან ადამიანები, აი იყო იქ გოგონა, რომელიც ვენაში დაიბადა, ქართველი ებრალი გოგონა, საერთოდ არ იცოდა რა იყო აკვანი და თქვა რომ აწი მეცოდინება რა არის აკვანში, გათხოვდიო რომ მეუბნებიან, რომელიც ეს აკვანი, ჩვენ მე ქართული მუზეუმია დავტოვეთ და საოცარი რამ სუფევდა დარბაზში, ალბათ ჩვენს კიცრემლები მოგვერია კულისებში, იმიტომ ეს ქართული მრავალჟამიერის ფონზე, მათი სიმღერის ფონზე გაიხსნა ეს ქართული სამოსი, თაკვით იქ პატარებიც იყვნენ ჩართული, ძალიან ლამაზი სანახაობა იყო და რა ვიცი, აი იმიტომ რომ ესე ერთსულოვნად მე ბუდიში ჩავეჭრები ქალბატონ თამარს, ერთსულოვნად ესე 4 საათიანი კონცერტი იჯდება გაუნძრეულად, აი ესე ხან თვალზე ცრემლ მორეული, ხან რაღაც ესე ჟუანტელი ტანში, ხან ღიმილი, აი ეს ყველა ერთსულოვნად უყურებდეს კონცერტს 4 საათიანს, თან რო არიღლებიან და
ეს ხედან და შემოგციცინებენ თვალებში, როდის გამოხვალ, როდის ვთქვათ, მიუძღვნიმათ სიმღერას, როდის ანახებ რაღაცა ქართულს, რაღაცა ნაციონალს და როდის ვთქვათ, მიესალმები თბილისის სიტყვით და ეს იყო ნამდვილად ძალიან ამაღელვებელი და იმედია ჩვენ კიდევ ერთხელ და კიდევ მრავალჯერ გავალთ საზღურებს გარეთ. ნამდვილად. აი, თაკო, შენ მაინტერესებს, რა, შენთვის რამდენად პრაქტიკულია და რამდენად კომფორტულია? სამი ძალიან ლამაზად გამოიყურეთ. დიდი მადლობა. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ძალიან კომფორტულია მართლაც, შეიძლება ეს როგორც ყოველ დღეურად ასევე რაღაც გამოსასვლელადაც ჩავიცოთ, იმიტომ რომ გაჩნია როგორ რას შეუხამებთ. პრინციპში ყველაფერს უხდება. მადლობა უნდა მინდა რომ გადავხადო ქალბატონ თამარს, მე როგორც მსახიობი ჩემი მხრიდან ვიწვი, პროფესიიდან გამომდინარე, მოგცა საშუალება რომ გადავეშვათ აი იმ სიძველეში, იმ ტრადიციაში, რაც ფაქტობრივად დღესდღეობით არ არის უბრალოდ და აი ქალბატონებს მიეცათ ამის საშუალება, მოთხოვნა არის ძალიან დიდი, მე ჩემიდან შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ რამდენიმე ფოტო მქონდა ამ ყაბალახში და მირეკავდა ნახევარი თბილისი, რომ როგორ შეიძლება რომ შეიძლება ჩვენ შევიკეროთ, არის უკვე კოლექცია და და ესე თამამად თქვა რომ ეს კოლექცია უკვე არის და ამ კოლექციას კიდე შეემატება ძალიან ბევრი როგორც ბრძანა ქალბატონმა თამარმა ახალი ელემენტებით ზამთრის კოლექცია იქნება. მე ბედნიერი ვარ რომ მომეცა საშუალება რომ ეს წარმომედგინა დღეს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალბატონ თამარს. თია, უკვე აღნიშნეთ რომ ძალიან ბევრ პროექტებში ხართ ჩართული, საზღვარგარეთ ხშირად გაქვთ ჩვენებები. აი რამე ახალი ხომ არის გეკმება დიდი პროექტი? იცი რა, მინდა აღვნიშნო რომ ჩვენი პროექტები იქედან გამომდინარეო. აი ეს დღეს ჩვენ რაც გვაცვია, ეს ყველაფერი არის ხალხისთვის. ანუ მარიგოლდი არის ხალხის. ყველა ჩვენი პროექტი აბსოლუტურად ყველა მათთვის, ესევე როგორც არის ჩვენ ყველგან ვართ და დავდივართ საქართველოს ყველა კუთხე კუნჭული შემოვიარეთ და უნდა შემოვიაროთ. აი ესე ვაგრძელებთ ახალ პროექტს. ჩვენ გვაქვს მინდა აღვნიშნო, აი ლამაზი, ულამაზესი პროექტია ესეთი დედაშვილობა, რომელიც საც ჟურნალ სალონთან ერთად ვაკეთებთ ხოლმე, ეს არის ერთობლები. აი როგორ გიგო, მრავალშვილიანი დედები, საქმიანი ქალბატონები, ოღონდ ოჯახის ანუ დედები. ეს პროექტი აუცილებლად გრძელდება. კიდევ იქიდან გამომდინარე, მე ვარ ჩვენ ვართ ამ ტელევიზიაში და მე ძალიან დიდ პატივს ცემ საერთოდ ზოგადად თქვენს არხს. მარტისთვის ამზადებთ ძალიან დიდ პროექტს. ეს იქნება უფრო დემოგრაფიულ თან დაკავშ საკითხებთან დაკავშირებით და აუცილებლად პირველი იქნებით თქვენ, რომელიც შეიტყობს და ეს იქნება ყოველწლიური, აი ყოველ წელს ერთი და იგივე თვეს და რიცხვში ჩვენს დაბადების დღეზე ჩატარდება და ესეც იქნება ხალხისთვის, იმ ოჯახებისთვის, ვინც არის ტრადიციული ოჯახებიდან მოდის და ჩვენი ფესვები რო არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი ფესვები არის საქართველოში და ჩვენ ვართ ტრადიციული ოჯახის შვილები და მარიგოლდიც ყოველთვის ამას ხას უსვავს და ყოველთვის გაუსვავთ ამას ხას. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მართლა ძალიან ლამაზია ეს ყველაფერი. მე წარმატებებს გისურვებ და აუცილებლად გელოდებით ახლო მომავალში ჩვენთან. მე კი აი ამით უნდა დაგემშვიდობოთ. მე მგონი ნამდვილად ლამაზი ჩართვა გამოგვივიდა. მარიამ, შენ გამოიყურები შესანიშნავად და ქშვენის ეროვნული ელემენტების ამოში. ძალიან გეთანხმები. დიდი მადლობა შენ სტუმრებს, დიდი მადლობა შენ. დაგემშვიდობებით.